გამარჯობა ქეთი. გამარჯობა. ქეთი, გითხარი, რას აკეთებ სკოლის შემდეგ თავისუფალ დროს? სკოლის შემდეგ თავისუფალ დროს მე დავდივარ ტანვარჯიშზე. ვისთან ერთად დადიხარ ტანვარჯიშზე? ან ხანდახან დედასთან, ან ხანდახან მამასთან. ქეთი, კვირაში რამდენ დღეს დადიხარ ტანვარჯიშზე? ტანვარჯიშზე მე კვირაში დავდივარ 2 დღეს. სამშაბათს დავდივარ ტანვარჯიშზე და ხუთშაბათს 4 საათზე. ტანვარჯიშის გარდა კიდევ რას აკეთებ თავისუფალ დროს? თავისუფალ დროს მე და мама დავდივართ სათევზაოდ. რომელ დღეს დადიხართ სათევზაოდ? შაბათს ან კვირას. რითი მიდიხართ სათევზაოდ? ანკესით. კეთი, მოგწონს თევზაობა? დაიჭირე თევზი? დიახ. მე დავდივარ ქალაქ გარეთ. ხანდახან პარკში. პარკში გასართობებია. იქ არის ბევრი სასრიალოები, საქანელები.